ბურთით. უკან ნაბიჯი სანქულიანი გაუშვა და ჩააგდო. საკმაოდ დიდი უპირატესობა აქვს ბათუმ ქუთაისს, თუმცა ბოლო 10 შეხვედრა აქვს სამი ქულა. ჰენდრიქსი გაუშვა სამიანი, ესეც ჩააგდო. მისდევს კუდში, როგორც იტყვიან, ბათუმი არ აძლევს მასპინძელ. მაგრამ ასე თუ ითამაშა და მოტივირებული აქედან გამომდინარე გადაჭარბებითაც, ნახეთ, მშვენივრად ასპარეზობს ჯერჯერობით. მაზიაშვილი ვერ აგდებს პერიმეტრიდან. ჰენდრიქსის სწრაფი ორქულიანი ნოდარიძის ჯარიმების დატვირთვის გამო ყოდი ბეარი იწყებს მეორე ტაიმს. ჰენდრიქსი კარგი ტრიალი და ამ დროის მცირე მონაკვეთს 16 ქულა ჰიგსი ძალიან კარგია. რაშის რიგებში მთელი სეზონია იმ ტრავმის გამო რაც არ უთამაშია. ხო, თესეუს ორი მატჩი დარჩა, ორივე რთული დელტასთან, რომელიც ძალიან კარგ ფორმაშია სამი მოგებაზე დიზე და ქუთაისი. ქუთაისი. გამოუტანა ჰენდერსონს, ჰენდერსონმა ჩააგდო. აბა ბატონო, ლამაზი გადაცემა. კიდევ უფრო გაიზარდოს მასპინძელთა ლიდერობა. და ეს ბურთიც ორი ქულის აღებით. 30-33 სტუმართა შეტევა. შემდეგ კალატოზიშვილი მოძებნა, იქ ლომიძე კარგად შერბოდა, თუმცა პერიმეტრზე გაიტანა ბურთი კალატოზიშვილმა, სამიანი გაუშვა ჰენდრიქსმა და მაგრამ ახლა ამ წუთში ექვსი ქულაა სტუმართა უპირატესობა, ჰენდრიქსის სამიანი და ცხრა ესეც შავად. ჯარიმა და გულიავა ჰენდრიქსი არ ესროლა ლომიძე, ისევ ჰენდრიქსი ჩასაგდები აქვს ჰენდრიქსს და ჩააგდო. ზუსტია ნუცუბიძე, არა ლომაშვილი ხსნის აცილებულ ბურთს. კარგი პასი და ამარი სხვაობამ უკვე ხუთ ქულას უწია. დაიკარგა ბურთი და ორი ქულა. ხუთი მასპინძელ..